ძალადობა როგორც წითელი ხაზი არჩევნებამდე 29 დღით ადრე ამერიკის ელჩი ფიზიკური დაპირისპირებისა და ანგარიშსწორების შემთხვევების გამო წუხს. დიპლომატი ამბობს, რომ ეს ლახავს საქართველოს რეპუტაციას და დემოკრატიულ არჩევნებში ძალადობა მიუღებელია. ელჩი პასუხისმგებელ პირებს მოუწოდებს ამომრჩეველს აუხსნან, რომ მუქარა ძალადობა და აგრესია არ უნდა დაუჩვან. ოპოზიციისთვის ამერიკის ელჩის განცხადება ხელისუფლების გაფრთხილებას ჟღერს. ოპონენტები ამბობენ, რომ მართველი პარტიაა ის, ვინც აქტივისტებს ძალადობისკენ წაახალისებს და ანგარიშსწორებაში მონაწილე მოხელეებსაც არ სჯის. ქართული ოცნება კი ირწმუნება, რომ ძალადობრივი კამპანია ოპოზიციის საფირმო ხელწერაა. არჩევნებამდე 29 დღით ადრე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ხელისუფლებას აფრთხილებს. დიპლომატი წინა საარჩევნო გარემოზე პასუხისმგებელ პარტიას პირდაპირ ეუბნება, რომ შეშფოთებულია. კელი დეგნანის ამ განცხადების საფუძველი ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით კი მარნეულში მომხდარი ფიზიკური დაპირისპირება გახდა. ძალიან სამწუხაროა მსგავსი ინციდენტების შესახებ, რომ ვიგებთ ამბებს. მსგავსი ინციდენტები საერთოდ არ უნდა ხდებოდეს. პარტიების ლიდერები ვალდებული არიან კაფიო გზავნილი გაუგზავნონ საკუთარ მხარდამჭერებს, რომ ძალადობა მიუღებელია. ეს არ არის დემოკრატიული არჩევნების ჩატარების გზა. დაშინება, რასაც ვხედავთ, უბრალოდ მიუღებელია და რა თქმა უნდა აზიანებს საქართველოს რეპუტაციას. ოპოზიციაში ამბობენ, რომ კელი დეგნანის გზავნილი ხელისუფლებამ გაფრთხილებად უნდა მიიღოს. მათი თქმით, ეს შეფასება კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ წინა საარჩევნო გარემო ძალადობრივია, რაც საერთაშორისო პარტნიორებისთვის წითელი ხაზია. ეს განცხადება უნდა იყოს კარგი სიგნალი ხელისუფლებისთვის, მათ თუ ოდნავ მაინც პასუხისმგებლობის ნობა შეერჩათ, უნდა შეწყვიტონ ესეთი ტიპის ხმედებები, იმიტომ რომ ჯერეთი არაფერი არ გამოუვა და ამით ისინი ფონს ვერ გავლენ და ნებისმიერ შემთხვევაში დამარცხდებიან. თუ საბოლოო ჯამში არჩევნების, ასე ვთქვათ, პროცესთან დაკავშირებით გაჩნდა შეკითხვა, რამდენად მიეცა ქართულ ხალხს საკუთარ თავისუფალი ნების გამოხატვის შესაძლებლობა ამ არჩევნებზე, ეს თავისთავად, ასე ვთქვათ, ავტომატურ რეჟიმში დააყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ არჩევნების შედეგებს. ფიზიკური ანგარიშსწორება მარნეულში, თავდასხმა ბოლნისში და თბილისში პოლიტიკური მოტივებით. ტირისტობი დაჭრილი აქტივისტი და დარბეული ოფისები. ამორჩევლების მოსყიდვა, დაშინება და მუქარა. ეს არის ტენდენცია, რომელიც ოპოზიციის წევრების თქმით არჩევნებამდე ერთი თვით ადრე იკვეთება. ყველა ამ ფაქტზე გამოძიება დაიწყო, თუმცა პასუხისგებაში არავინ მიუციათ. არც ის თავდამსხმელები დაუკავებიათ, რომლებიც ჟურნალისტებს ფიზიკურად გაუსწორდნენ და პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეუშალეს. სირცხვილია, რომ სამწუხაროდ საქართველოს ჭირდება ასეთ ელემენტარულ რამეზე ელჩის შეხსენება, რომ 21 საუკუნეში ქვების როლა, 21 საუკუნეში ძალადობა არ არის არჩევნების ჩატარების გზა. თუ ესეთი ძალადობრივი მეთოდები რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები, კიდე უფრო გამრავლდა, რომ არჩევნების ზოგადად სამართლიან გარემოში ჩატარების საკითხი დადგეს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ. ქართულ ოცნებაში ირწმუნებიან, რომ ძალადობა მათი ხელწერა არაა. მართველი გუნდი პროვოკაციების მოწყობაში ოპოზიციას ადანაშაულებს. ყველა ჩვენ მხარდამჭერს მოუწოდებ თავი შეიკავონ პროვოკაციების აყოლისაგან და აგრეთვე აგრესიისაგან, რომელიც შეიძლება გააჩნდეს იმ ადამიანების მიმართ, ვინც გუშინ მისი ოჯახის კეთილდღეობაზე, მის ჯანმრთელობაზე და ახლობლების სიცოცხლეზე გადაიარა. აუცილებლად დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, ვინც მონაწილე იყო და მოძალადე იყო ნებისმიერ ინციდენტში, მიუხედავად იმისა, ვინ რა ეროვნულ პარტიას წარმოადგენს. ამ პოზიციის მიუხედავად, თუნდაც ბოლო მარნეულის შემთხვევაზე დაკავებული არავინ არ არის. მეტიც, არც უფლებამოსილება შეუჩერებიათ მარნეულში საკრებულოს თავმჯდომარისთვის, რომელიც 29 სექტემბრის ღამეს ოპონენტებს ფიზიკურად უსწორდებოდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ თუ მართველი პარტია მოძალადებს წაახალისებს და დამნაშავებს არ დასჯის, არჩევნების შედეგები კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება.